ანჟელა ლეჟავა, ლოტუსის ესთეტიური მედიცინის შემსწავლელი, სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელი. მე ვარ მაკა სამადაშვილი, ექიმი ლაზეროთერაპევტი, 15 წელია ვმუშაობ ლოტუსის ესთეტიკურ ცენტრში და ვხელმძღვანელობ ლაზერსკოლის პრაქტიკულ ნაწილს. დავამთავრე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი და მაქვს მრავალწლიანი გამოცდილება მედიცინისა და სამედიცინო მენეჯმენტის სფეროში. ყოველთვის მქონდა განსაკუთრებული ინტერესი ესთეტიკისა და სილამაზის ინდუსტრიის მიმართ. უმაღლესმა სამედიცინო განათლებამაც შემიწყო ხელი და უკვე მესამე წელია, რაც ლოტუსის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელი ვარ. რამოდენიმე წელიწადია ვხელმძღვანელობ ლოტუსის ლაზერსკოლის პრაქტიკულ ნაწილს და ჩემს ცოდნას და გამოცდილებას ვუზიარებ სტუდენტებს. ჩვენ სასწავლო პროგრამაში სტუდენტები დეტალურად ეცნობიან აპარატების გამოყენებას, უსაფრთხოების წესებს და პაციენტის მართვის პროტოკოლებს. ჩვენი სასწავლო ცენტრი, რომელიც თავის არსებობის 10 წელს ითვლის, ლაზერული ეპილაციის კუთხით შეისწავლება ალექსანდრიტით ლაზერი, დიოდური ლაზერით ეპილაცია და გვაქვს ასევე ტატუს მოშორების კურსი. კურსი შედგება რამოდენიმე პროგრამისგან. გვაქვს სახელმწიფო პროგრამა, ექსპრეს კურსი, კურსი რეგიონში მაცხოვრებელი სტუდენტებისთვის, უცხოელი სტუდენტებისთვის და სულ ახლახანს დაგვემატა საღამო სკოლა მათთვის, ვინც დროის დეფიციტის გამო ვერ ახერხებს სწავლის დაწყებას სამუშაო საათებში. სასწავლო ცენტრს აქვს სახელმწიფო აკრედიტაციაც, რომლის დასრულების შემდეგ მსმენელები მიიღებენ სახელმწიფოს მიერ აღიარებულ სერტიფიკატს. ექსპრეს კურსი, რომელსაც მინიჭებული აქვს ხარისხის დამადასტურებელი ISO 9001 სერტიფიკატი, საშუალებას აძლევს მსმენელს უმოკლეს დროში დაეუფლოს სასულიერო პროფესიას. ჩვენ სასწავლო ცენტრის კურსდამთავრებულებს ასევე ვაძლევთ საშუალებას გაიარონ დამატებითი სამუშაო საათები, ანუ დააგროვონ კრედიტ ქულები, რომლის დამთავრების შემდგომაც ისინი იძენენ ისეთ მნიშვნელოვან უნარჩვევებს, იღებენ ისეთ გამოცდილებას, რომ უკვე თავისუფლად შეუძლიათ ჩაატარონ ნებისმიერი მანიპულაცია დამოუკიდებლად. კურსდამთავრებულების დასაქმების კოეფიციენტი ძალიან მაღალია. ისინი საქმდებიან ჩვენივე კომპანიაში, პარტნიორ და საქართველოში არსებულ წამყვან ესთეტიურ ცენტრებსა და კომპანიებში. ლოტუსის ლაზერსკოლის კურსდამთავრებული ნიშნავს იყო პროფესიონალი, თვითდაჯერებული და სასურველი კადრი ნებისმიერი დამსაქმებლისთვის.